ესე იგი, რა მდგომარეობა არის თავდაპირველი ჩვენი უბედურება, ადამი და ევა. ისეთი კატეგორიები, როგორიც არის ცოდვაც, დაცემა, ცოდვილობა, ცუდი ქმედებანი, ესეთი რამე უცხოარი ადამიანისა და ევისათვის. მაშინ რა მოხდა ის? რა ცვლილება განიცადა ჩვენ ორგანიზმმა? ჩვენ ორგანიზმში მოთავსებულმა ქიმიურმა ელემენტებმა და აი გონებაში რა მოხდა? აღწერილი არ არის ბიბლიაში, რა ხილმა იმოქმედეს და საერთოდ ხილმა იმოქმედა? ესე იგი, ლაპარაკი არის იმ აკრძალულ რაღაც ხილზე, ბაღში განთავსებული ხეებიდან სულ ყველაფრის ნაყოფი ეჭმეოდა ადამიანსა და ევას. მხოლოდ ორი ხე იყო ბაღის შუაგულში, რომელსაც ერთს სიცოცხლის ხე ეწოდება, მეორეს კეთილისა და ბოროტების შემეცნების. ესე იგი, ერთი ხე იყო ცოდნის, მეორე იყო სიცოცხლის. სხვანაირად რო თქვა, ესე იგი, ცოდნის, როცა უკვე მე უნდა გავარჩიო ბოროტი კეთილისაგან. ესე იგი, მანამდე სამოთხის ბაღში ესეთი რამე ადამიანმა არ იცოდა. ფაქტიურად, ბოროტება არ არსებობდა. და როცა ბოროტება არ არის, რა თქმა უნდა გავარჩიო ცუდი კარგისაგან, სულ კარგია. დააკვირდით რა საშინელი რამე არის ცოდვა. კიდევ ვიმეორებ, როდესაც ჩვენ ვართ იმ სოფხედელობით, რომელიც მოწოდებულია ყველა სამეცნიერო ლიტერატურაში და თითქმის ათეიზმს აქვს ადგილი, აქ ბუნებრივია განათლებაც ისეთი მიდის. თუ რწმენით ჩვენ იმას მივიღებ, რომ ღმერთის შექმნილი ადამიანი და სამყარო, მაშინ ყველაფერი ლაგდება. იმიტომ რომ ყოვლის შემძლე ღმერთს შეუძლია ყველაფერი. როგორ ქმნის ადამიანს, როგორ ქმნის სამყაროს, ამის ქექვა ჩვენ მეცნიერულად ამას ვერ მივაგნებთ, იმიტომ რომ ჩვენი გონება შეზღუდულია. ჩვენის დაგვრჩენია სარწმუნოდ მივიღოთ ის, რაც გადმოცემულია წმინდა წერილში. ესე ავტორიტეტს მთლიანად უნდა დაუჯეროთ. რას გვეუბნება ღმერთი? ღმერთი გვეუბნება იმას, რომ ადამმა და ევამ ცოდვა არ იცოდა სამოთხის ბაღში. ესე იგი, ყველა მათი ქმედება იყო კარგი. ყველა მათი აზროვნება ერთმანეთის მიმართ ლაპარაკი არ იწვევდა ჩხუბს, კონფლიქტს. ესე იგი, ადამი და ევა უკონფლიქტო მდგომარეობაში იყვნენ 120 წლის მანძილზე სავარაუდოდ სამოთხის ბაღში გაჩენიდან. ის იმ წუთში არ გამოსულა იქიდან. და ამ პერიოდის შესახებ არაფერი ცნობები დაწვრილებითი არ არის. მოკლედ არის, ძალიან მოკლედ, რომ კარგია. და მე უცებ შევდივართ უკვე ცოდვადაცემულ პერიოდში. და ძალიან დიდ ისტორია გადმოცემულია ცოდვადაცემის ისტორია, ვიდრე აპოკალიფსის ბოლო თავები. აპოკალიფსის მე-20, 21-22. განსაკუთრებით ბოლო ორი თავი. დანარჩენი აი აქამდე სულ ცოდვის ისტორია არის. ადამი და ევამ არ იცის რა ბოროტება რა არის, ბუნებრივია, ბოროტება არ არის, მაგრამ დომინირებს სატანის სახით. სატანამ უნდა შემოიტანოს ეს და სატანამ უნდა შემოიტანოს ადამიანის მეშვეობით. ამისთვის კარგი არის ადამიანი დააშორო ღმერთს და გამრავლებული ადამიანები შედიან სამყაროში, რომელიც სამყაროც მახინჯდება ჩვენ წინ რო არის და აქ მიდის გაუთავებელი კონფლიქტები. ხალხსა და კაცს შორის და მუდმივი სიკეთისაკენ სწრაფვა აქ ადამიანს და სიკეთეს ვერ აღწევს. ვერავინ თუ ერთი მიაღწევს სიკეთეს, მეორე აუცილებლად უპირისპირდება. ვერ მოაწყეს სახელმწიფო აბსოლუტურ სიკეთეს, რომ განასახიერებდეს. სახელმწიფოში მაინც არის ნეგატიური მოვლენები და არ არსებობს სახელმწიფო, რაც ისტორია არსებობს, რომ მთლიანად აღმოფხვრილი იყოს ბოროტება. აბა რა არის პოლიცია? რას ებრძვის პოლიცია? რას ებრძვის ეს კანონები? კანონები სწორედ იმიტომ არის, ადასტურებს იმას, რომ სამყაროში არის ბოროტება და ცუდი ქმედებანი. ესე იგი, თუ კიდე ახლა უფრო შევკრავთ ამას, აი რას მივიღებთ. როდესაც აკრძალული ხილი იგემა ადამმა და ევამ, მან დამოხდა ისეთი რამ, რაც ადამიანი ვერ გაიგებს ამას. ერთშონი ერთ დღეს გავიგებთ. რა განიცადა ადამიანს, რა მდგომარეობაში აღმოჩნდა. აი ეს ერთი ტერმინით გადმოიცემა, ეს არის ცოდვად დაცემა. აი ძალიან ერთი შეხედვით ბუნდოვანი ტერმინია, მაგრამ ნაყოფებით ვიცით რა არის. აი რა არის კონკრეტულად ეს ცოდვა? ობიექტურად არის. ყველანაირი ვირუსები და ბაქტერიები ობიექტურად არის. ჩვენ რადიაციულ ზონაში რომ იმყოფებით, ჩვენ ამას ვერ ვატყობთ. მარტო გამოვლინების შედეგად მივხვდებით, რომ დიდ რადიაციულ ზონაში მოხვდით. რამოდენიმე პერიოდის მერე ჩვენ სხეულზე აღმოჩნდა წყლულები. ისე ჩვენ ვერ ვატყობდით მაგას. აი რაღაც ამდაგვარი არის ცოდვა, რომელიც ამუშავდა და ეგ ობიექტურად არის. აი რატომ არის რომ ვერც ადამიანი ამას თვითონ ვერ მოიშორებდა და ქრისტეს დამსახურება ამაში მდგომარეობს. ის რაც ადამიანმა დაარღვია და გამოვიდა ღმერთის დაქვემდებარებიდან, სულ მთლიანად ცოდვამ ადამიანის სტრუქტურა შეცვალა
თავდაპირველად როგორიც იყო ადამიანი ღმერთმა რო შექმნა, ისეთი აღარა ვართ. ეს ცვლილება განაცდევინა ცოდვამ და როგორ ამუშავდა ცოდვა ჩვენში, აი საიდუმლოება არის და ვერ დაინახავ. ისევე როგორც რადიაცია, რომ დიდი დოზით რადიაცია რომ მიანათო ვინმეს, შევა ორგანიზმში, ვერ გაიგებს ის რა შევიდა და ცვლილებებს გამოიწვევს დიდი რადიაციული დოზით ორგანიზმში, აი ეს რადიაცია მუტაცია წავა. გადაეწყობა ორგანიზმი და დამახინჯდება, ხო იცით? ძლიერი დასხივების შედეგად ორგანიზმი გადაგვარდება და ნელ-ნელა იგი მკვდომასაც განიცდის. აი რაღაც მოდი ტერმინი, აი რაღაც ამდაგვარი რადიაცია მიიღო ადამიანმა, როდესაც აი ეს აკრძალული ის იგემა. ჩვენ არ ვიცით ის რა იყო. ვაშლი იყო, მსხალი იყო, რა სახეობის იყო არ ვიცით, ძირითადად ვაშლით არის გადამოცემული, მაგრამ იქ არ არის მითითებული რომ ის ვაშლია. ახლა მე რითი ვარ განსხვავებული აი ხალხისაგან. ისეთი ობიექტური მოვლენა არის ეს რომ აი ეს ამუშავდა ჩვენში და მთლიანად ჩვენ დაგვაშორა ღმერთს, იმიტომ კი არა რომ ღმერთმა მოგვიშორა. ჩვენი გადმოტრიალებულ გონებას ურთიერთობა აღარ აქვს ღმერთთან. ღმერთი ისევ არის. ჩვენ დავიკარგეთ ღმერთისთვის. ღმერთი კი არ დაკარგულა. ჩვენ ვეღარ ვხედავთ, ვეღარ განვიცდით, მიმღებები აღარ აგვაქვს. და ისეც აშკარად უკვე ვეღარ გვიკავშირდება ჩვენ იმის გამო რომ ცოდვილები ვართ. მხოლოდ ვისაც ის აარჩევს, ცნობასაც მიაწვდის. და ასე შეიქმნა ბიბლია. ამ ბიბლიაში ვკითხულობ ჩვენ ისტორიას და სწორედ პავლე როცა ლაპარაკობს რომაელებში, იგი თავის ფარისევლებს, ესე იგი ხომ ფარისეველი იყო, იუდაველებს მიუთითებს ძველი აღთქმაში ჩადებულ აი ამ ფუნდამენტალურ აი ამ დოქტრინაზე და ეუბნება რომ ვისაც ველოდებოდით აი ეს არის. და უბედურება ეს არის რომ არ მიიღო ხალხმა და გააგრძელა ისევ გზა აი ეს რიტუალებით. და ვერანაირი რიტუალით ვერ გადარჩება ადამიანი. ცოდვა უნდა მოხსნილი იქნას იმავე საშუალებებით, რა საშუალებებით შემოვიდა. ესე იგი, ცოდვა შემოვიდა ადამიანის დაუმორჩილებლობით, მაგრამ ცოდვას ალაგმა ღმერთმა მოახდინა. ჩვენ ცოდვას ვერავლაგმავთ. აი ქრისტეს დამსახურება. აი ვინც ეს კარგად გაითავისა, უკვე ქრისტეს მადლი არის, მადლით. ესე იგი, მადლი რა არის? მადლი არის დაუმსახურებელი საჩუქარი. ჩვენ იმიტომ კი არ მოგვიხსნა ცოდვა რომ კაი ტიპი ვარ მე. არა, ეს მისი ამოცანაა. ღმერთის როგორც საყვარელი არსებისა ჩვენს მიმართ. გააკეთა რა ეს მან? აი ეს იყო სიკვდილზე გამარჯვება, იმიტომ რომ ცოდვის შედეგი არის სიკვდილი. სიკვდილი კი არის არა გაქრობა ათეისტების თანახმად და დასასვენებლად, მოკლედ გაქრები და აღარ ახარა. არამედ ისეთ მდგომარეობაში აღმოჩენა, სადაც არანაირად ღმერთი აღარ დომინირებს. ღმერთთან საქმე აღარ გექნება და გააგრძელებ მარადისობაში ცოდვად დაცემული ადამიანი ცხოვრებას. და რა არის ცოდვად დაცემული ადამიანის? ბედი მე მგონი აქედანაც მივხვდებით. ჯერ აქ რა დღეში ვართ, ხო? იმედი გვაქვს ის რომ ჩვენ მალე გავალთ ამ სამყაროდან და ჩვენ ტანჯვასაც ბოლო მოიღება, მაგრამ მარადისობაში ტანჯვა წარმოგიდგენიათ? ესე იგი, როცა დამახინჯებულია ყველაფერი ჩვენი, ტანჯვაც გარანტირებულია. აი როდესაც აღდგენილია ჩვენი ეს ყველაფერი და გამოსწორებული, ტანჯვას ადგილი აღარ აქვს. ქრისტემ სწორედ ეს გითხრა. მე მოხსენი ცოდვა მადლით ხართ გადარჩენილი. ეს იმას ნიშნავდა რომ ცოდვას ვეღარ გამოისყიდით თქვენი საქმეებით. ადამიანები ისე გაერთო, ეგონათ რომ კარგი ქმედებებით, ზნეობით ცოდვას ზნეობრივი უნდა იყოს ადამიანი. კარგი ქმედებები უნდა გააკეთოს ადამიანმა, სიკეთე უნდა ქმნა. მაგრამ ამით ვერ გადარჩევით, ცოდვას ვერ ალაგმავ. ესე იგი, ქრისტე უნდა მიღებული იქნას ყველასთვის. აი მერე უკვე ქრისტიანი კაცი აგრძელებს ამ რა დაშავდება მაგალითად ზნეობრივ ადამიანმა ქრისტე მიიღოს. იცით რატო არ იღებს ზნეობრივ ადამიანი ქრისტეს? მე ისაც კარგი ვარ და რა თმინდა ქრისტე? აი ამ საქმეებითო პავლე გვეუბნება ვერ გადარჩევით. აი ეს ვერ გაიგო ბევრმა. ეს არის თეოლოგია. ამის გაგება სჭირდება განათებული თავი. მათემატიკით ამას ვერ გაიგებ. აბა როგორ უნდა გავიგოთ სამყარო როგორ მოეწყო? როგორ უნდა გავიგოთ როგორ ხდება თქვა ადამიანის გაჩენა მიწიდან? აი, ბევრი რამე გაუგებარია და რატომღაც იცით ადამიანები ამას არ აქცევენ ყურადღებას. ბევრი რამე არის ჩვენი გონებისთვის მიუღებელი. ეს იმას არ ნიშნავს რომ ის არ არის.
ცოდვა არის, ობიექტური მოვლენა არის და სწორედ ამის ასალაგამად რომ მოდის მაცხოვარი, ამით ადასტურებს იმას, რომ ძლიერი სიყვარული აქვს ჩვენს მიმართ. მანამდე კარგი ადამიანი და ცუდი ადამიანი ორივე ერთად, კარგი ვარ, ცუდი ვარ. ქრისტეს თუ არ მიიღებს არც კარგი, არც ცუდი, ესენი ორივე ერთ კანტორაში ზიან. არაფერი მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ ეს კეთილი საქმეებით ვერ გადარჩება კარგი ადამიანი. ვერ ალაგამავს ცოდვას. მარტო უზენაესმა უნდა გააკეთოს ეს, იმიტომ რომ ჩვენ არ აგვაქვს შეხება ამასთან. ჩვენ არ ვიცით ეს რა მოვლენაა, რა ფენომენია. თქვენ შეგიძლიათ შეაჩეროთ რადიაციული სენი, რიგითმა ადამიანს ეს არ ძალუძს. ვის მოუწოდებთ ჩვენ? მეცნიერებს, ფიზიკოსებს, ძლიერ ტიმებს. ჩვეულებრივი ადამიანმა არ იცის როგორ დაიძვრინოს თავი რადიაციული ზონისაგან. რა საშუალებებით? გამიგეთ, ამიტომ ველოდებით ისეთ კაცს მხსნეს, ვინც გამომიყვანს აქედან. რაღაც ამდაგვარი გააკეთა მაცხოვარმა. მე არ შემეძლო ჩემი კეთილი საქმეებით ცოდვაზე გამარჯვება. კეთილი საქმეები ჩემი ბუნება იყო ეს. ღმერთმა შემქონა ასეთი. და რომ ნახე რა არის ცუდი, რა არის კარგი, მე დავდექი კარგის მხარეზე. სწორედ აი ეს არ იყო მანამდე ეს შემოვიდა კარგი ცუდი. და ამიტომ ვიხაროთ მხოლოდ იმიტომ რომ ჩვენ კეთილები ვართ, ჩვენ მაინც ვერ გადავრჩებით. ამას აყალიბებს რომელებში მოკლედ ჩვენი პავლე და დაწვრილებით. ბევრმა ესე გაიგო, ესე იგი, მადლით ვარ გადარჩენილი, მადლი გაუხდება? მოდი, მაშინ იცი რა არის, მაგის დედაცვატერე მადლი გადარჩენილი ყოფილი ვარ და მოდი და ვაკეთებ ახლა ცუდ საქმეებს. იმიტომ რომ ცოდვა მოხსნილია, მაგრამ შენი ინდივიდუალური ბედი შენ ხელშია. ესე იგი, უყურეს ვიძახი, რადიაციული ზონა, აქ მეავლაგემე, მაგრამ შენი ახლა რა არის, დეზაქტივაცია გავაკეთე. შენი მოვალეობა აქედან გახვიდე. უნდა მოშორდე ამ ადგილს. დეზინფექცია გავაკეთე მე ესე გაგწმიდე. მიატოვე ეს ადგილი და წამოდი. ან კიდე სხვა იმით, ესე იგი, ძალიან ბევრმა როგორ გაიგო, იცი ესა? რაკიღა ღმერთმა ცოდვა გამოისყიდა პრიმიტიულად გაიგეს. სულიწმინდის მიერ ნახადაგებისა. მაშინ მაინც გადარჩენილი ვარ ცოდვა აღარ არის. მოდი ვაკეთოთ რაც გვინდა. პავლე იძახის არა და არა. აი ამის მერე უფრო ეშხი აქვს იმას, რომ შენ კეთილი საქმეები აკეთო და შენი დანიშნულებაც ეგ არის. მანამდე შენ კეთილ საქმეებს იმიტომ აკეთებდი, რომ გადარჩენა გინდოდა. და პავლე იძახის, შენ ამით ვერ გადარჩები, გაადაგვარჩინა ქრისტემ და გააგრძელე კეთილ საქმეების კეთება. ხედავთ, ბევრმა ვერ გაიგო ესა. და იძახდნენ, მაშინ რა აზრია კეთილი საქმეების კეთებას, რა განსხვავებაა მათ შორის? ორივე ადამიანს ეგონა, თქვენ მაგალითად კეთილი იმით ტრაბახობდა, რომ მე იცი რა, კეთილ საქმეებს ვაკეთებ და ცოდული აღარა ვარ. აი, პავლე ამას აგებინებს ადამიანებს. ცოდვას ვერ გამოისყიდი შენ კეთილი საქმეებით. იმიტომ რომ მადლით ხარ გადარჩენილი. და პიროვნებები გამოხდნენ და იძახენ, მადლით თუ ვარ გადარჩენილი, მოდი რაც გვინდა ის გავაკეთოთ. პავლე იძახის არამც და არამც. გამიგეთ? არა და არა. ეს როგორ შეიძლება? იმიტომ რომ იმ თავითვე წინააღმდეგობა, თუ შენ ქრისტეს მიიღებ და აღორძინება მოხდება შენი დაბადება, შენ სურვილი აღარ გექნება ცუდის კეთებისა. იმიტომ რომ შენში ახალი ადამიანი წარმოიშობა. ეხლა რა ხდება? როდესაც ცნობა მოდის იმაზე, რომ ცოდვა უკვე მოხსნილია, ცოდვის შედეგი სიკვდილია, ცოდვის გამო მე თუ არ ვაღიარე ქრისტემ, ვერ ვიბადები, მაშინ მე ცოდვაში ვრჩები და ჩემი კეთილი საქმეებით ვერ გადავრჩები. ამისათვის რა არის საჭირო? რწმენა იმისა, რომ ქრისტემ ცოდვა მოხსნა ზოგადი, საკაცობრიო, სოფლიო, კოსმოსში და ეხლა მიღება იმისა, რომ მე უნდა დავიბადო. არ კმარა მარტო შეჩერება იმაში, რომ ქრისტემ ცოდვა გამოისყიდა და ეხლა რასაც მინდა გავაკეთებ. მადლით ვარ გადარჩენილი. ამიტომ მეუბნება პავლე, არა და არა. ეხლა საჭირო არის შენში უნდა შემოვიდეს სული წმიდა. მანამდე იმიტომ არ შემოდიოდა მასიურად, რომ ცოდვის გამო სული წმინდა ვერ შემოვა შენში. ჯერ ცოდვა უნდა მოხსნილი იქნას ქრისტეს მიერ, ცოდვა უნდა დამარცხებული იქნას, სატანა უნდა დავამარცხოთ და შემდგომ ამისა სული წმინდა მუშაობს ჩვენში. ხოლოდ ეს წმენით მიიღება. აი ამის მერე კეთილი საქმეები უნდა აკეთო. და ვერც გაჩერდები სხვანაირად და არ გავიგოთ დამახინჯებულად. კიდე და კიდე გავიმეორებ, ესე იგი. ცოდვა არის ისეთი ობიექტური რამ, რომლის აღება ადამიანს არ შეუძლია, რომლის მოხსნა ვერც კეთილი საქმეები და მით უმეტეს ბოროტის საქმეებით, პირიქით, ბოროტის საქმეებით და ამტკიცებ, რომ ცოდვილი ხარ. კეთილი საქმეებით და ამტკიცებ იმას, რომ შენი სიკეთე შენიდან კი არ მოდის, სწორედ ღმერთი არის, აი ჩვენი შემოქმედი, ჩვენი ბუნებისა
რომლის მაინც არ გვანებებს თავს და სიკეთით ხვდებით იმას, რომ არსებობს ესე იგი სამყაროში ბოროტებაც და ეს ბოროტება თუ შემოვიდა, რატომ არის რომ მე ამას არ ვექვემდებარები? ამიტომ იძახის ქრისტე რომ 100%-ით ვერავინ თავს ვერ გაიმართლებს. შეიძლება ერთ შემთხვევაში ხარ კეთილი, მაგრამ მეორე შემთხვევაში იყო ბოროტი. ისე რომ არც იცოდე, იმიტომ რომ ეს რელატიური არის. გააჩნია აბსოლუტური სიკეთის მატარებელი ადამიანი არ არის. აბსოლუტური სიკეთის მატარებელი არის ღმერთი, სადაც ბოროტებას ადგილი არ აქვს, მაგრამ თვითონ ადამიანის არსება მოიცავს ამ ორ რამეს. შეიძლება ერთ შემთხვევაში ჩემი ქმედება იყოს სიკეთით ახსებსე, მაგრამ მეორე შემთხვევაში იგივე ეს ქმედება უფრო დამაზარალებელი იყოს სხვისთვის. ამიტომ გონება არის საჭირო და ყველა ვარიანტში მე ცოდვაში ვრჩები და თუ მე არ მივიღე ქრისტე როგორც ცოდვის გამომწყიდველი და მე სულიწმინდის მიერ არ დაიბადა ჩემში ახალი ადამიანი, ჩემ კეთილ საქმეებს აზრი არ აქვს და რასაც გავაკეთებ, ყველაფერი შეიძლება ეს ცუდად დამთავრდეს მე. მე მგონია კარგს ვაკეთებ და შედეგი კი ცუდია. რა თქმა უნდა, უყურეთ რაში ეს საქმე, ესე იგი ჩვენ არ დავიბნეთ. ესე იგი თუ არ მიიღე ქრისტე, რა თქმა უნდა, გამოსყიდული შენ ინდივიდუალურად, ესე იგი ზოგადად ქრისტემ ყველასთვის მოხსნა ეგ პრობლემა, მაგრამ ინდივიდუალობას ის ვერ აუჯანყდება, კოლექტიური გაგება არ აქვს ქრისტიანობას. ქრისტემ გადაარჩინა ყველა არნიშნავს იმას, რომ ავტომატურად ყველა შეშლიგინდება იქა. ეხლა საჭირო არის ამის ინდივიდუალურად მიღება. აი, ვინც ამას მიიღებს ინდივიდუალურად, ის გადარჩება. ვინც არა და არა. კოლექტიური არ არის ეს რელიგია. ამით არის საინტერესო, იმიტომ რომ კოლექტიურად კი არ გარჩენილა ხალხი. ადამი გაჩნდა, ერთი გაჩნდა. მე აიევა გაჩნდა, მეორე. კოლექტიურად, ერთდროულად ორივენი არ გაჩენილან. ინდივიდუალები არიან. და ესეა გაშლილი დროში და სივრცეში. და როდესაც პიროვნება სხვას გადააბარებს ამ ამბავს მღვდელს ეკლესიას, ის ვერ გადარჩება. ინდივიდუალურად უნდა მიიღო. მღვდელთან შეგიძლია ილაპარაკო, ადამიანია ისეც ყველას კი არ გამოვეკიდოთ, მაგრამ გადარჩენა მღვდელზე არ არის დამოკიდებული, არც ეკლესიაში წანწალით ბევრი დაწანწალოთ ეკლესიაში იცით თქვენ. რა ეკლესია არის მანამდე ქრისტემდე? აბა ისთვის მოვიდა ეგა. ეს ყველაფერი არის დადასტურება იმისა, რომ აცხვარი უნდა მოვიდეს. და ჩვენ ველოდებით. ეს ხალხი ელოდებოდა წმენით ქრისტეს მოსვლას და წმენაში დაიხოცნენ. წმენაში ვინც ელოდებოდა ქრისტეს როგორც ცოდვის გამომწყიდველის მოსვლას, ყველა გადარჩა. ყველა. ვინც აი აბელი მაგალითად, ქრისტე არ იყო მოსული, მაგრამ იგი წმენაში დაიღუპა. წმენაში შეეწირა იგი. ესე იგი აბელი გადარჩა, კაინი არა. ქრისტე მოვიდა აბელიდან როდის? საათღაც 5000 წლის მერე. ესე იგი რა, აბელი ვერ გადარჩება? მე გეუბნებით, გადარჩება, იმიტომ რომ მან იწამა ის, რაც მამისგან მოისმინა, რომ გამომსყიდველი უნდა მოვიდეს. შენ ამას ვერ გამოისყიდავ. კაინმა ვერ გაიგოს და თავისი საქმეებით მივიდა შესაძლოა ღმერთს გამიგეთ უძღვნეს თავის კეთილ საქმეებს და კეთილი საქმეები ღმერთმა კი არ მიიღო. აი ესე არ გავიგოთ, რომ დაიწუნა ამის კეთილი ქმედებები. არა, უბრალოდ ეს არ ჩაითვლება გამომწყიდვისად შენ უნდა მედამელოდო და კეთილი საქმეების გაკეთება არის ყველა ადამიანის ვალდებულება. ამით არ უნდა იტრაბახო. კეთილი რომ ხარ, ეს შენ დამსახურება კი არ არის. ადამიანები ტრაბახობენ თავისი კეთილი საქმეებით, მე ეს გავაკეთე, მე მეიცი რა კაი ადამიანი ვარ და დამაჯილდოვეთ და აი სახელმწიფოში კარგად არის. კეთილი საქმე ჯილდოებს გამოუწერენ, თქვათ ლენინის დროს იყო ხო, სიგელები ისინი, ადასტურენ ეს კაი ადამიანია, შრომის გმირის ორდენი. ეს ყველაფერი ეს სატანურია. ამით შენ ვერ გადარჩები. ამიტომ გჭირდება ქრისტე, აბა, ქრისტეს დანიშნულება რა არის? და ამის მერე ახლა ქრისტე არ გვეუბნება რომ შენ ბოროტი საქმეები აკეთე. უკვე უნდა ქრისტეში გადარჩენილი რო ხარ, არის სამყარო, სადაც უკვე ბოროტება არის და შენ უკვე ზუსტად იცი სულიწმინდის მეშვეობით რას აკეთებ. როგორც კი რაიმე შეცდომას დაუშვებ, შენ უკვე ხვდები რომ სისულელე გააკეთე და ღმერთთან გაქვს ურთიერთობა უკვე. და მაგრდები რწმენაში. ანგელოზი კი არ იქნები, იმიტომ რომ სხეული არის ცოდვის გამოვლინებელი. სხეულში ჩვენ ვრჩებით, ახალი ადამიანი იბადება ცოდვილ სხეულში, ესეც სასწაულია ჩემთვის. და ებრძვის უკვე ხორცს. და კარგად არის აღწერილი უკვე მე-6, მე-7, მე-8 თავში. ხო და მიიღე როგორც მხსნელი და დაწყნარდები და უკვე სულიწმინდესთვის უკვე ადგილი გაქვს შენ. და დაიწყება შენი ზრდა თანდათანობითი. აი მე მიდიხარ ბიბლიასთან და ყოველი კითხვის დროს სთხოვე ღმერთს გაგაგებინოს ადგილები. სულიწმინდის მეშვეობით.
იგი ხომ მოწინააღმდეგეა ღმერთისა. ამიტომ სთხოვე, ვინც დაწერე ეგ წიგნი გაგაგებინოს. ადამიანს არ დაუწერია და როგორ ის არ გაგაგებინებს? რიგითი ადამიანი შემიძლია დადი რა ის არ მიგატოვებს გამორიცხულია. და ნაყოფებით მიხვდები მაგას. ხოლოდ ხელი არ უნდა აიღო. ის გელოდება, იცი რა არის? ჯერ შეგამოწმებს შენ. ელოდები. მეორე დღეს მე აღარ ახსენდება. ესე იგი ის რაღაც мотиваცია სხვა იყო. და ვინც დაჟინებით გთხოვს. ერთხელ მეორე მესამედ უკვე იმან ნამდვილად გთხოვს და აძლევ იმას. თქვათ რაღაცა დახმარების საშუალება არის თუ რა არის. ხო, ჩვენც ესე ვართ ღმერთის მიმართ. შეიძლება გამაგებინე რა. შეიძლება პირველ დღეს პასუხი არ მიიღო. მაინც გააგრძელე. და აჩვენე იმას, რომ შენ შეუპოვარი ხარ და მართლა გინდეს გული გიძგერს აი სიყვარულისათვის და ჭეშმარიტების გაგებისათვის, გადარჩენისათვის. და ყოველივე ამის მერე უკვე ლოგიკაც ჩამოგიყალიბდება, მეთოდოლოგია გამოგიმუშავდება. მერე ვერბალური ურთიერთობას დაამყარებ ღმერთთან. აი როგორც შენ არ ლაპარაკობ არავისთან ფიქრებში, მაგალითად ვინც მოგწონს, ვინც გიყვარს, ხო ლაპარაკობ. იმ წუთში ადამიანი შენთან არ არის. ვინც რამდენი გილაპარაკია, რომ ვინც გიყვარს ხალი, მაგალითად შეგიყვარდა გოგონა, ხო? და რამდენი დიალოგი გაგიმართია დაუსწრებლად. და რო შეგხვდება მე ელაპარაკები, ხო? აი ესეთი რამე არის ღმერთიც. რატო თუ ადამიანზე ფიქრობ და ველაპარაკებით ჩვენ ჩუმად დიალოგს მართავთ. ღმერთს რატო არ უნდა დაველაპარაკოთ? ამიტომ რომ ძალიან ბევრს წმენა არ აქვს იმისა, რომ ღმერთი ჩვენ გვისმენს. ცოტა უხერხულობა შეგექმნათ. უხერხულობა, გაუგებრობა არა, უხერხულობა. გაუგებრობა არ არის მანდ. არა ხართ თქვენ ისეთი ადამიანი, რომ იცი რა, მე უფრო ჭკვიანი ვარ ახლა და ვიდრე თქვენ. არა. მანდ არის რაღაც ხელისშემშლელი პირობები გაქვთ თქვენ. აი ეგენი, ამაში დაგეხმარები, რომ ეგენი ავლაგმოთ ჩვენ და გაგებით მე ვერ გაგაგებინებ. მე გეხმარები იმ ბარიერების აღებაში, რომელიც აი სოციალურმა გარემომ შექმნა თქვენ ცნობიერებაში, მაგრამ გაგაგებინებს ღმერთი, მე ვერ გაგაგებინებ. გამორიცხე ეგა. მე დაგეხმარები წინააღმდეგობების აღებაში. რა წინააღმდეგობები გაქვს? ამას კარგად ხედავ მე. და მე უფლება არ მაქვს. მე სული წმინდა არა ვარ, შემოვიდე თქვენ გონებაში და იცი რა, მაცალე მე ჭკვიანი ვარ, მე უფრო ძლიერი ვარ, შენ რა გესმის? ხო, მე გეხმარები მართლაც, აი რაღაცეების, თქვათ, ნაგავის გადაყრაში. და ის სული წმინდა რო შემოვა, აი ეს გაგაგებინებს უფრო უკეთესად ვიდრე მე მაგებინებს, ხო? იმიტომ რომ მე მაგებინებს იმ დონეზე, რა დონეზედაც მე ვარ. ის ითვალისწინებს ჩემს ინტელექტუალურ დონეს და ისე შემოდის. ამიტომ ვიცახი ინდივიდუალური არის ეს შემოკარგებო და ესე არავის უფლება არ აქვს, შენ მიცი, მე არ ვიცი, შენ რას მასწავლი. აი ეს ღვთელმა რა უნდა იცოდეს, გაჩერდით ერთი რა. გამონაკლისები წესსაცვლის თქვენ რაღაცე. აი ვინც ესე ღრმად დაჩანჩალობს ამ ღვთლებთან და ფაქტობრივად სატანასთან აქვს ურთიერთობა. და შედეგით სახეზია მთელი საქართველოს ტვინარეულია. ნახეთ როგორი შეჭირვებებია ყველანაირი. როგორი კონფლიქტებია, როგორი ჩხუბია, როგორი აგრესიულობაა, როგორი ქურდობა. ეს მაღალ დონეზეა, ხო? პოლიციური რეჟიმია საქართველოში. სირცხვილია პატარა ქვეყანაში პოლიციური რეჟიმი უნდა გქონდეს ჩვენ. ჩვენ ქრისტიანებად თავი მოგვაქვს და პოლიციური რეჟიმი, კაცო? სადაც ქრისტიანებია, იქ პოლიციას რა უნდა? დაგვაფიქროს ამან რა. გაძლიერებული ვანო მერაბიშვილის დამსახურება ის რომ დღეს მან მანქანებს არ იპარავენ. აბა მაგან შეასუსტოს ეგა. და პარალელზე ვითომ ამაგარი ქრისტიანები ვართ რა. ქრისტიანებს აღარ ჭირდება პოლიციელი, როგორც ზედამხედველი, ეს არ გააკეთო, ის არ გააკეთო. ესე იგი რაღაცაშია საქმე. ესე იგი არასწორია შეხედულება მანდ ქრისტიანობისა. და ჩვენ ამიტომ იმედი არ გქონდეს არც კოლექტივის და არც ჩიოლაშვილის და არც ყაყალით რაღაცაი ეკლესია ნაგებობების შენობა დაარქვეს ყველა და ვიღაც ქურდების მიერ აშენებული. საქართველოში ძალიან ბევრი ეკლესია ქურდებმა აშენა. ამადლი უნდა იყოს მანდ ერთი გაჩერდით რა. აც ქრთამის სახით რომ იმას ააშენებ, იქა და ქურდებთან დაახლოებული არის სხვათა შორის მართლმადიდებლობა, როგორც რუსეთში ისე მანდ. ყაჩაღებთან კათოლიკებიც ეგრე არიან. კათოლიკური ისენი დახოცავენ, ხალხს შევლენ პირვას გადაიწერენ. აღსარებასაც იტყვიან. გამოლენ კიდე დახოცავენ. ეგ რა არის ხალხო? როგორ გეკადრებოთ? ეს რა კოლექტიური რაღაც სისულელია. ქვეყანას უნდა შეეთხოს, რომ ქვეყანა ქრისტიანულია. ყველაფერში უნდა შეეთხოს. ყველაფერში აგრარულ სექტორში უნდა შეეთხოს. ყვავის ქვეყანა, სადაც დიდი დოზით ქრისტიანობა, იცით თუ არა? ადამიანები სხვანაირად იქცევიან იქა. კეთილსინდისიერები არიან. აგრესიულები აღარ არიან. ჩვენ ისე ვართ მოწყობილი, რომ მარტო ადამიანზე ზემოქმედებს სიტყვა. ღმერთს მესე მოგვაწყოდა. და აკვირდით, ძალიან იშვიათად არის ვინმე იმებში შორდებოდეს ლაპარაკით. მუჭებით მთავრდება ურთიერთობა.